რაც შეეხება კომუნიკაციას, რაც წლების განმავლობაში იყო საკრებულოს მხრიდან და მერიის მხრიდან, ჩემთვის არ არის მისაღები ეს კომუნიკაცია. თბილისის არჩეული მერი კახაკალაძე წინა მოწვევის დედაქალაქის მთავრობას მოსახლეობასთან კომუნიკაციას უწუნებს და საკრებულოს უმრავლესობის ახალშემადგენლობას საზოგადოებასთან აქტიურ ურთიერთობას თხოვს. თვითმმართველობის არჩევნებში გამარჯვების შემდეგ დღეს კახაკალაძე ქართული ოცნების საკრებულოს დეპუტატების კანდიდატებს პირველად შეხვდა და მათ სამომავლო გეგმები გააცნო. და ცუდი კომუნიკაცია იყო, ჩემთვის არ იყო ეს კომუნიკაცია მისაღები, იმიტომ რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში უამრავი მნიშვნელოვანი პროექტი იქნა განხორციელებული ქალაქის საკეთილდღეოდ, რომელიც მოსახლეობამ, მარტო მოსახლეობამ კი არა, მე დარწმუნებული ვარ, ბევრმა ჩვენმა თანაგუნდელმაც არიცის თუ რა პროექტები უცილებლად იქნება, ცვლილებები აუცილებლად იქნება, რეფორმები და ჩვენი ყურადღება იქნება გამახვილებული მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალიზმზე, კომპეტენციაზე და პატიოსნებაზე. შეხვედრა საკრებულოს მომავალი უმრავლესობის დეპუტატების გარდა თბილისის გამარჯვებული მერის სავარაუდო მოადგილეებიც ესწრებოდნენ. მათ შორის ერთ-ერთი იყო ირაკლი ხმალაძე, რომელმაც აღნიშნული ინფორმაცია არ დაადასტურა. თუ როგორ გადანაწილდება საკრებულოში თანამდებობები, ამაზე დეპუტატობის კანდიდატები არ საუბრობენ. ერთადერთი, ვინც ღიად ამბობს, რომ მეექვსე მოწვევის საკრებულოში თავმჯდომარის პოსტს დაიკავებს, გიორგი ტყემალაძეა, რომელიც აცხადებს, რომ ერთ-ერთი პირველი, რაზეც საკრებულო იმსჯელებს, თბილისის 2018 წლის ბიუჯეტი. თანამდებობის გადანაწილება სად შეეხება, ძალიან მალე მოვა. ამის დროს პირველი საკითხები იქნება რამდენიმე, ეს იქნება მშენებლობებთან დაკავშირებით, სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით. გამართება კონსულტაციები და შესაბამისად უკვე იმ პერიოდისთვის, როცა იქნება ახალი მოწვევის საკრებულოს უფლებების მსვლელობის ცნობა, იქ გახდება ცნობილი თანამდებობებთან დაკავშირებით. რჩევები და რეკომენდაციები არისო, ეს იყო შეხვედრა იმისთვის, რომ კომუნიკაციის ფორმებზე, ინტენსივობაზე და ზოგადად განსახორციელებულ პროექტებზე გვესაუბრა. რა პოზიციას დაიკავებს საკრებულოში ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარე, ეს გიორგი ალიბეგაშვილისთვის უცნობია. ქართული ოცნების თბილისის პარტიული საარჩევნო სიის მეათე ნომერი ამბობს მხოლოდ იმას, რომ თავის ადგილს საკრებულოში ხედავს. მე ჩემ ადგილს ხედავ კლავად საკრებულოში, როგორც ყველასათვის არის ცნობილი და რა დავალებასაც მივიღებ, ფიქრობ, რომ იმას შევეცდები ღირსეულად გავარჩა თავი. მეექვსე მოწვევის საკრებულოს 50 წევრისგან 40 ქართული ოცნების დეპუტატი იქნება. დედაქალაქის მთავრობა კი ოფიციალურად მუშაობას სავარაუდოდ ნოემბრის შუა რიცხვებიდან შეუდგება. საკრებულოს პირველივე სხდომაზე დეპუტატები 11 კომისიის ხელმძღვანელს უყრიან კენჭს და ფრაქციების თავმჯდომარეებს აირჩევენ.